მოსახელობის თხოვნის საფუძველზე ქალაქის მერიამ რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციის პროცესი დაიწყო. გზის საფარის მოწესრიგება ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში ხორციელდება. ამ ეტაპზე 362 მეტრიან მონაკვეთზე ასფალტის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოების მწარმოებელი კომპანია პარალელურ რეჟიმში სანიაღვრეების სისტემებს აწესრიგებს და ბორდიურებს აწყობს. რუსთაველის ქუჩაზე მიმდინარეობს გზის რეაბილიტაცია. ამ ეტაპზე იცვლება ბორდიური, შემდეგ უნდა მოიფრეზოს და დაიგოს ორი ფენა ასფალტის საფარი.